ჩვენი უფლებები. მოგესალმებით, თქვენი უფლებები ჟურნალისტი იანელიასთან ერთად ეთერშია. თქვენ ძალიან საინტერესო ეთერი გელოდებათ. ქალბატონი ხათუნა გრიგალაშვილი, ადვოკატი, ტრადიციულად თქვენი საყვარელი სტუმარი გახლავთ. მე კი გადაცემის წაყვანაში მომეხმარებიან ჩემი სტუდენტები ლელა დევდარიანი და მარიან ჭუმბურიძე, ისინი მომავალი ჟურნალისტები არიან. მოგესალმებით, ქალბატონო ხათუნა, დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო თემა, სესხები, პრობლემური სესხები, ონლაინ სესხები, ვადაგადაცილებული სესხები და ყველა ადამიანს ადრე თუ გვიან ერთხელ მაინც აუღია სესხი, განურჩევლად იმისა მუშაობს თუ არ მუშაობს, არის ეს პრობლემური სესხი თუ ჩვენ ვართ პატიოსანი გადამხდელები, ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევდივართ რაღაც იურიდიულ ურთიერთობაში ბანკთან. ქალბატონ ხათუნა, პირველ რიგში, ვიდრე ბანკში ფეხს შევადგამდეთ, რა უნდა გვახსოვდეს, როდესაც ჩვენ ვიღებთ სესხს? ისეთ არასტაბილურ ქვეყანაში, როგორც საქართველო. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებ მსმენელებს, მაყურებლებს. მოდით ასე ვთქვათ, სასესხო ურთიერთობა სამოქალაქო კოდექსით დარეგულირებულია ძალიან კარგად. ანუ სასესხო გარიგების დადებისას მხარეებს იმპერატიულად არ აქვთ მითითება, რომ აუცილებელია წერილობითი ფორმის დაცვა. სესხის ხელშეკრულება იდება ზეპირი ფორმითაც, უბრალოდ დავის შემთხვევაში თუ დავა წარმოიშვა, მხარეები ვერ ადასტურებენ სესხი. რა პირობებით იყო თუ არა საერთოდ გაცემული და ასე შემდეგ. ამიტომ სამოქალაქო კოდექსის 624 მუხლმა პირდაპირ განსაზღვრა, რომ ზეპირი გარიგების დროს არ შეიძლება სასესხო ურთიერთობა დამტკიცდეს მხოლოდ მოწმეთა ჩვენებებით. ასეთ შემთხვევაში უნდა იყოს ჩარიცხვა ანგარიშზე თანხის, ხელწერილი, დიახ. ხელშესახები უნდა იყოს. რაიმე მტკიცებული მხოლოდ მოწმეთა ჩვენებებით. ასე ნებისმიერი არაკეთილ ინდისიერი ერთი ადამიანი დაადგება მეორეს, მოწმეებს მიიყვანს რამოდენივეს მოძებნის და ეტყვის, რომ მას აქვს გასასხებული რაიმე თანხა ან გვაროვნული ნივთი, მაგალითად 2 ტონა ხორბალი ან 2 ტონა კარტოფილი. ესეც შეიძლება. დიახ. სასესხო ურთიერთობა მხოლოდ ფულზე არ არის და მხოლოდ თანხაზე არ არის. სასესხო ურთიერთობები სხვა გვაროვნულ ნივთებზე შეიძლება იყოს. და არა ბანკის მეშვეობით ქალბატონ ხათუნა. ხო, და მხოლოდ ბანკები არ არიან ხოლმე სესხის სუბიექტები, სასესხო ხელშეკრულების სუბიექტები. ეხლა გახდა ძალიან თვალსაჩინო, რატომ არის ხოლმე, როდესაც მოწმეების ჩვენებას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა სასესხო ურთიერთობის დროს, ვთქვათ. მე მგონი გასაგებად ავხსენი, ხო? მხოლოდ მოწმეთა ჩვენებები. თამჩა ასეთი შეკითხვა. დაუშვათ მართლა ვასესხე 2 ტონა ხორბალი ჩემს მეზობელს. დიახ, 2 ტონა ხორბალი თუ ვასესხე ჩემს მეზობელს, 2 ტონა ხორბალს, პატიოსანი სიტყვის გარდა. არა, მოდი შევთანხმდეთ, ჯერ ერთი 2 ტონა ხორბლის წარმომავლობის დოკუმენტი უნდა მქონდეს, მე საიდან წავიღე. მქონდა ჩემს მამა პაპეულ მინდორში დათესილი. თუ მქონდა დათესილი, რომელიღაც კომბაინმა უნდა აიღოს, ხომ ეთანხმებით, სადღაც საცავში უნდა მქონდა შენახული 2 ტონა ხორბალი ხო არის 2 კვერცხი რო ჯიბეში ჩაიდო და გადასე ინვესტან ჩანტაში ჩაიდო და გადასე კონტეინერით ინვესტ. 2 ტონა ხორბალი მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდი მოცულობის არის და მას ჭირდება სატვირთო მანქანა, სატვირთო მანქანის ძღოლი, სატვირთო მანქანა წონა, ხო, ბოლოს და ბოლოს, სადა იწონა და ასე შემდეგ, მთელი რეკვიზიტები და მტკიცებულებები, რაც პრობლემა არა, ეს აუცილებლად ყველა გამოჩნდება და ისინი შეიძლება იყვნენ მოწმეები. რა თქმა უნდა, კი, მაგრამ ასეთ შემთხვევაში მხოლოდ მოწმეთა ჩვენებით კი არ არის ეს უკვე დადასტურებული, ხო? მიღება ჩაბარება უნდა იყოს ამის, რომ ჩაიბარა და ასე შემდეგ. შესაბამისად ამისა უფრო პრობლემური ახლა სასესხო ურთიერთობა ხორბალზე და კარტოფილზე უფრო ნაკლებად გვხვდება ხოლმე საქართველოში. უფრო პრობლემურია საქართველოს მოსახლეობას აინტერესებს, რამდენად პრობლემურია თანხის შემთხვევაში, როდესაც გამსესხებელი მსესხებას რაღაც თანხას გადასცემს, სარგებლით ან სარგებლის გარეშე და ამ თანხის ამოღება პრობლემური ხდება. ან დაგვიანებულია ასეთ სესხი. ძალიან ხშირია ამ ბოლოს პრობლემური სესხების ამოღების კუთხით მომუშავე კომპანიების არაკეთის ინდისიერების გამოაშკარავება. ანუ რა მაქვს ხედველობაში? ძალიან ბევრ კომერციულ ბანკთან მუშაობს პრობლემური სესხების ამოღების კომპანიები, რომელიც უიმედოვალებს, რასაც ახეს კომერციული ბანკი, რომელზეც არის ხანდაზმულობა გასული, ანუ მოთხოვნის ხანდაზმულობა, სამოქალაქო კოდექსის 129 მუხლის შესაბამისად, სესხის ხელშეკრულებისათვის კანონმდებლობა განსაზღვრა მოთხოვნის ხანდაზმულობა 3 წლის ვადით. ანუ მოთხოვნა როდის წარმოგეშვა, მაგალითად გავასესხე 6 თვით. 6 თვის შემდეგ უკვე მე-7 თვის პირველ დღეს წარმომეშვა მოთხოვნის უფლება. აი მე-7 დღის პირველი დღიდან
3 წელი. 3 წელი მაქვს მოთხოვნის უფლება. თუ ეს 3 წელი ბანკი ბანკ ნებისმიერ პირს, არა მხოლოდ ბანკს. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ონლაინ სესხები რომ არის ძალიან მოდაში და ყველა სანამ გადავალთ მიკროსაფინანსოზე მე ძალიან მაინტერესებს ასეთი რამ. მე ვიცი დანამდვილებით ბანკის თანამშრომლებისგან ყურმოყვრით, რომ იმ შემთხვევაში თუ მე ვალე ბანკს ვეღარ უხდის თანხას 1 წლის განმავლობაში, ბანკი ყიდის თავის ვალს ამომღებ კომპანიაზე. ანუ 1 წლის შემდეგ ბანკს აღარ აწყობს, რომ ამ ადამიანთან ურთიერთოს ტელეფონის ან ნებისმიერი სხვა საშუალებით და ის ყიდის ამ ვალს მომგებიანად. ვინც ყიდულობს, რა იმედი აქვს იმას, რომ ამოიღებს ამ ფულს და რაღაცაში იხდის ფულს, ფაქტიურად უიმედო ვალში იხდის ფულს და რა მეთოდებია ესეთი, რითაც ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ აუცილებლად ამოიღებენ ამ ფულს და თანაც მოგებასაც ნახავენ. ამას ქვია უფლებების და მოთხოვნების გადაცემა. უფლებები და მოთხოვნები უფლება მონაცვლეზე გადადის ისეთსავე მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში იყო უფლების დამთმობზე. ანუ ცესიონერს ის უფლებები და მოთხოვნები უფლების მიმღები არის ცესიონერი. უფლების დამთმობი არის ცედენტი. ანუ ასეთ შემთხვევაში ბანკი იქნება, მიკროსაფინანსო ორგანო იქნება, თუ ორგანიზაცია იქნება თუ ნებისმიერი ფიზიკური ან იურიდიული პირი, სესხის უფლების დათმობის თაობაზე ისეთსავე მდგომარეობაში გადაცეს, მაგალითად სამწლიანი ვადა გაშვებული მაქვს, ბანკი ვარ, კომერციული სტრუქტურა ვარ, ან მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მაქვს. ვიცი რომ ვერ ამოვიღებ. თუ ამას მაგალითად 1000 ლარის მოთხოვნას მე დავუთმობ პრობლემური სესხების კომპანიას, რომელიც ამით არის დაკავებული, დავუთმობ მაგალითად 100 ლარად. კი ბატონო. არაფერს არ უკარგავ. არაფერს არ უკარგავ. სუდაკარგული მაქვს 999 ლარი დაუკარგე და ნუ თქვათ 1 ლარად ვაძლევ. ეს 1 ლარიც ხეირია ჩემთვის. ხო, რაღაც 100 ლარა დავუშვათ. ესეთი მაგალითი განვიხილოთ მაგალითად. პრობლემური სესხების ამომღები კომპანია გარკვეული ხრიკებით, ნახეთ, მოიყვანს მოვალეს და ის როგორც კრედიტორის უფლება მონაცვლე, ენაცვლება კრედიტორს, მოიყვანს მოვალეს, ეტყვის რომ იცით რა, მე გადაგინაწილვადებ 5 ლარობით გადამიხადე, ხელს ანუ პროლონგირებას აკეთებს, ანუ დროში გაწელვადობას, ქართულად გასაგები ენით რომ თქვათ, ყველა მსმენელისთვის ასეა შინაარსი მისი. თუ ბანკში უნდა გადაგეხადა თვეში 100 ლარი, ჩემთან გადაიხდი 50 ლარს, ოღონდ გადაიხდი და როგორც კი ოღონდაც იქ ისეთ ინსტიტუცი ინსტრუმენტ ჩადებს იმ ხელშეკრულებაში, როგორც კი ერთჯერ 10 ლარს დააგვიანებ, შედის სასამართლოში და უკვე პრაქტიკულად მკვდარი მოთხოვნას აცოცხლებს. და სასამართლოს მეშვეობით შეუძლია ასეთი 1000 ლარი ამოიღოს სრული წარმატებით. ნუ ახლა იქ ამოღების და აღსრულების პერსპექტივა მე ცოტა სხვადასხვაგვარი არის. რთულად არის, რა თქმა უნდა, თუ პირს არაფერი არ გააჩნია, ქონება არ აქვს, ხელფასი არ აქვს, ასე შემდეგ, მისგან ამოღების პერსპექტივა ნაკლებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გადაწყვეტილება სასამართლოსი რომ კრედიტორის უფლება მონაცვლის სასარგებლოდ გამოვიდეს ძალიან დიდი პერსპექტივით არსებობს. ქალბატონ ხათუნა ზაარი გვაქვს ეთერში. გისმენთ ეთერში ბრძანდებით? გამარჯობათ. მე მაქვს ასეთი შეკითხვა. რამდენიმე წლის წინ მეგობარს მივეცი ფული, რომელსაც ამუშავებს, თვითონაც სარგებლობს და მეც მასარგებლებს, მაგრამ დამიწერა უბრალოდ ხელწერილი, ანუ რომ მივეცი და ყოველ თვეში რაღაცა სარგებელი მეც უნდა მომწეს. ნოტარიუსთან არა გაფორმებული. ეხლა ძალიან ნერვიულობ. მას ყავს შვილი, ბიჭი, ვაჟიშვილი, მანეს იცის, ჩემს ოჯახშიც იციან, მაგრამ ღმერთმა კარგად გვამყოფოს ორივე. რამე რო დაგვემართოს რომელიმეს მაქვს რაიმე იურიდიული საფუძველი, მე მის ვაჟიშვილს მოვთხოვო ერთ შეგეკითხებით, ქალბატონო, ამ ხელწერილში რა წერია, სესხად გადავეცი და პროცენტებს ვაძლევო სარგებელსო? თუ არა, უწერია დეტალურად, რომ მე ჩავიბარე ამდენი და ყოველ თვეში ამდენი უნდა მივცე. გასაგებია. ანუ ესე იგი ჩვეულებრივი სასესხო ურთიერთობა მოგახსენებთ. დიახ, ოღონდ ნოტარიუსით არ აქვს გაფორმებული და ისეთი ახლობელია მაწუხებს ახლა ეს, მაგრამ ვერაფერს ვერ ვეუბნებია. გიპასუხებთ, გასაგებია. მადლობთ შეკითხვით. ასეთ შემთხვევაში კიდევ ვიმეორებ, სესხის ხელშეკრულება თუ სესხი უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი არ არის, ანუ იპოთეკით უზრუნველყოფილი არ არის, ან თუ გირავნობა არ არის, ასე გირავნობა კეთდება ხოლმე მაგალითად კომპანიების წილზე, მოძრავ ქონებაზე, ან სახზე იპოთეკა, უძრავ ქონებაზე აუცილებლად იპოთეკა. თუ არაუზრუნველყოფილი მოთხოვნაა, სესხის ხელშეკრულება მარტივი წერილობითი ფორმითაც საკმარისია, რომ დაიდოს. ანუ ვალდებულების წარმოშობისათვის
საკმარისია 316, 361, 327, 328 მუხლებით, ანუ ეს მე ის მუხლები დავასახელე, რომლითაც ვალდებულება წარმოიშვება, ვალდებულების წარმოშობის საფუძვლებია, ხელშეკრულების ფორმებია ჩამოთვლილი და ხელშეკრულების ფორმა თუ კანონმდებელმა იმპერატიულად არ განსაზღვრა, რომ აუცილებლად წერილობით უნდა დადო, ჩვენ 624 მუხლში გვიწერია, რომ სესხის ხელშეკრულება საკმარისია ზეპირი ფორმითაც დაიდოს. უბრალოდ დავის შემთხვევაში ვერ ადასტურებ ამას. თურმე მხარეებმა თუ ეს მარტივი წერილობით ფორმით განსაზღვრეს და გააფორმეს, ამაში დარღვევა არ არის და ჩვეულებრივად წარმოშობს ვალდებულებას. ახლა გადავიდეთ ქალბატონის კითხვაზე, რამე რომ მოუვიდეს. ანიმას ანმე. ჯერ ერთი, როდესაც სესხი არაუზრუნველყოფილია ხოლმე, ანუ არაუზრუნველყოფილი სესხი ასეთ შემთხვევაში, როდესაც ქონებით არ არის გამყარებული დაბრუნების გარანტია. ამ თანხისა. ასეთ შემთხვევაში ყოველთვის არსებობს ხოლმე მაღალია რისკი ამ თანხის დაბრუნების, რა თქმა უნდა. მეორე შემთხვევაა, როდესაც თუ ქალბატონს ღმერთმა კარგად ამყოფოს ყველა და ჯანმრთელად, თუ გარდაიცვალა, მის უფლებებს, როგორც მოვალის შემთხვევაში, ასევე კრედიტორის შემთხვევაში იჭერენ მათი მემკვიდრეები. ეს იქნება კანონის მიერ თუ ანდერძის მიერ. უბრალოდ მემკვიდრეობაში არის ერთი პრობლემა. თუ მემკვიდრეს, მიუხედავად იმისა, რომ მემკვიდრეა, თუ მემკვიდრეობით მიღებული აქტივები ვერ ფარავს მამკვიდრებლის ვალებს, მამკვიდრებლის ვალების გასტუმრებაში იმ ფარგლებშია მემკვიდრე პასუხისმგებელი, რაც მემკვიდრეობა მიიღო. ანუ თუ მიიღო 100 ლარის ქონება და ვალები 1000 ლარის, არ არის 100 ლარზე პასუხისმგებელი. ძალიან მარტივად სარევი წესი ყოფილა და იცავს მემკვიდრეს. ყვილად არ ნერვიულობს ის ქალბატონი, რომ რამე დაემართოს. მე რამე შველებაო. ასეთ შემთხვევაში ვურჩევდი ქალბატონს, რომ როდესაც სესხი ან რაიმე თანხა გაიცემა თუ ნერვიულობთ, რომ არ ინერვიულოთ, 100%-იანი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის, მაგრამ მაღალი ალბათობით ამოღებადობის თვალსაზრისით, დაბრუნებადობის თვალსაზრისით ძალიან კარგია, როდესაც მოთხოვნა არის უზრუნველყოფილი. გადასარევი რაღაცა ქონებით. თუმცა ბატონს ასეთი ქონება რო ქონოდა, ალბათ ბანკს მიაკითხავდა დიდი ალბათობით, თუმცა ქალბატონო გაფრთხილდით მაინც. კიდევ ერთი ზარი გვაქვს ეთერში, გისმენთ, ეთერში ბრძანდებით. ალო, გისმენთ. მოგესალმებით, წინასწარ მადლობას გიხდით სასარგებლო რჩევებისთვის და ასეთი კითხვა მაქვს. აი, როცა თქვა მოსარჩელი არ მომჩივანი როცა აბარებს იმას, რა ქვია, წერილს მეორე მხარეს. აი, ჩაბარება მოხდა დროულად, მაგრამ მე პოსტამ დამიგვიანა პასუხი და დროში ამოვარდი და ამ შემთხვევაში ერთი ჩაგიკითხებით, პოსტა არ დაგიგვიანებდა. საიდან ამოვარდი? გახსოვთ ალბათ ზამთარში ძალიან ცუდი პირობები იყო, მე რაღაცა შემცირება მოხდა და თითქმის ერთი თვე დამიგვიანა და გვიან შევიტანე. წერილი მოგივიდათ გვიან ქალბატონო? ის ვადაში ჩაბარდა. ბატონო? წერილი მოგივიდათ პოსტიდან გვიან, რომ არა მე თვითონ მივაკითხე, გადავრეგე ცენტრალურში და მე როგორ ხარ ქალბატონო, რომ ჩემთვის გასაგებად რომ ითხრათ. ანუ წერილი სასამართლოს გაუგზავნეთ თუ ვის გაუგზავნეთ? ჩემ მეორე მხარეს სასამართლო ხომ მე მავალდებულოს მომჩივანს რომ უზრუნველყოფ ჩაბარება. გავაგზავნე პოსტით ერთხელ დაბრუნდა, მე კიდე გავაგზავნე და იქ პოსტამ ჩააბარა დროზე, მაგრამ აი მე პასუხი არ მომივიდა. ანუ თქვენ სასამართლომ რო გაგაფრთხილათ რომ სარჩელი რო შეიტანეთ, მოპასუხისთვის ორთვიან ვადაში ვერ უზრუნველყავით გაზავნილი ჩაბარება. სავარაუდო მე არ მომივიდა პასუხი. გავიგე, ჩაბარების დასტური არ მოგივიდათ და სასამართლოში ვერ წარადგინეთ ორთვიან ვადაში. ასეა? კი, მე ვერ წარვადგინე, მაგრამ ფაქტი რომ ჩაბარდა მას დროში არის დაფიქსირებული. გავიგე, გასაგებია. ასეთ შემთხვევაში სარჩელს დაგიტოვებდათ განუხილავად სასამართლო, ასეა? კი. ხელმეორედ შეიტანეთ იგივე სარჩელი, პრობლემას ვერ ვხედავ მე. თქვენ ხანდაზმული არ გექნება? დაკავშირებული და ხო ჩაბარდა მას კარგი ბოდიში. ერთადერთი პოსტის გზავნილის თანხა შეიძლება დაგეკარგოთ, გასაგებია. და დანარჩენი სასამართლოში წარსადგენი თანხა. არა, და არც ის არ დაეკარგება, ნუ ის ხო აუცილებელი ხარჯები იყო, ანუ მისგან დამოუკიდებელი მიზეზებით არასაპროცესო და საპროცესო ხარჯებს ითვალისწინებს საპროცესო კოდექსი. აქედან გამომდინარე, ეს პრობლემას არ წარმოადგენს, თუნდაც ხანდაზმულობის ვადაში რო შეიტანოს არჩელი და ბოლო დღეს შეიტანო იმ სამწლიანი ხანდაზმულობის ბოლო დღეს და თუ ვადა გაგდის და განუხილველად დატოვა სასამართლომ, ასეთ შემთხვევაში სამოქალაქო კოდექსის 138-140 მუხლები ასეთ რამეს ითვალისწინებს, რომ დამატებით 6 თვით
კიდევ გახანგრძლივდება ესვა და თუ სარჩელი განუხილველად დარჩა ან სარჩელს ეთქვა უარი იმ სამწლიან ვადაში თუ მომასწარი ჩერდება ის ხანდაზმულობის ვადა და კიდევ დამატებით კიდევ 6 თვით შეიძლება გაიხანგრძლივოს კრედიტორმა მოთხოვნის ვადა. ქალბატონ ხათუნა, დაუბრუნდეთ ჩვენ სესხებს. დაუშვათ მივედით ბანკში და ბანკი გთხოვს, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ყავდეს თავდები იმისათვის, რომ ჩვენ მოგცენ კრედიტი. პირველ რიგში ალბათ ურჩევთ რომ კარგად წაიკითხონ ეს ხელშეკრულება როგორც თავდებმა ისე მსესხებელმა, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ როგორც მოგვეხსენება ხოლმე ძალიან თავდევარი ადამიანები ვართ და თუ დაქალმანს მაკაცმა გთხოვა რომ წაავყევთ ბიძაშვილმაც და ნიშნულობა არ აქვს ვინ ძალიან საერთო რეპუტაციის მქონე ადამიანმაც კი რითი აპირებს ის გადახდას აქვს თუ არა ხელფასი ამას ჩვენ არ ვკითხულობთ არც ბანკის თანამშრომლები შეგვახსენებენ სხვათა შორის ამას ეს ძალიან კარგად აქვს გამოცდილი იმიტომ რომ ზედმეტი კითხვა არ უნდა გავუშვეს ადამიანს თავარი მოაწეროს ხელი. ძალიან ცუდია ეს რასაკვირველია. ჩვენი განათლების დონე არის ძალიან დაბალი. რას ურჩევთ ადამიანებს, რომლებიც მივლენ ბანკში თავდებობის გამო, რომლებიც რასაკვირველია ერთ კაპიკს არ აიღებენ, თუმცა თუ საქმე გაბუჭდა, მათ მოეთხოვებათ თელევალი. სოლიდარულად. მხოლოდ მათ არა. თავდებობის ხელშეკრულება გახლავთ ასეთი შინაარსის გარიგება, როდესაც თავმდები კისრულობს, რომ ძირითადმა მოვალემ თუ დაარღვია ვალდებულების შესრულება, ასეთ შემთხვევაში ჩაირთვება თავდების წინააღმდეგ კრედიტორის მოთხოვნის ინსტრუმენტი. ანუ თუ მაგალითად ძირითადმა მსესხებელმა თანხა ვინც ისესხა ვინც გამოიყენა, ვისაც ჭირდებოდა რა მიზნითაც აიღო, თუ მან ვერ დაუბრუნა ბანკს ეს სესხი, ამიტომაც ძალიან ხშირია ხოლმე რომ ბანკებით მაგალითად ოჯახის ერთი წევრი სესხულობს თანხას. მეუღლეს, დედას, მამას, ბებიას, ბიძაშვილს, რა ვიცი, ძალიან ბევრ ნათესავს გამოიყენებს ხოლმე იმისათვის, რომ რამდენიმე თავმდები ყავდეს, რომ როგორმე ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში ეს თანხა არ დაკარგოს და ვინმესგან მაინც ამოიღოს. ისინი გასაგებია გონივრულობის ფარგლებში მოქმედებენ, მაგრამ თავმდები პირი, რომელიც ხელს აწერს და ერთი მინდა მსმენელის და მაყურებლის საყურადღებოდ თქვა, რომ თავდებობის ხელშეკრულება არ არის აუცილებელი დადებული იქნას სანოტარო ფორმით. ეს მარტივი წერილობით ფორმით იდება და წარმოშობს ჩვეულებრივ სამართლებრივ შედეგებს. ძალიან ფრთხილად იყავით, წაიკითხეთ ხოლმე და აუცილებლად ჩვენ ხა ქართველები ნათესავი მეზობელი მეგობარი ვინმე გვეყოლება, კითხეთ თავდებობის ხელშეკრულებას იმ შინაარსით, რასაც აწერთ ხელს, რა სამართლებრივი შედეგები მოჰყვება. იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ძალიან წარმატებით ამტკიცებენ ხოლმე ასეთი პირები, რომ მე არ გამომიყენებია ეს თანხა და მე რა ნამდვილად მოყვება მე ამას კითხული, მე უბრალოდ ხელის მოწერა. უბრალოდ ხელის მოწერა წარმოშობს ვალდებულებებს. დაივიწყეთ თემა, რომ მე არ წამიკითხავს ხელშეკრულება ეს ძალიან სასაცილო და სამარცხვინოა. იმიტომ რომ ზრდასრულმა, ცნობიერმა, ქმედუნარიანმა ადამიანმა 21 საუკუნეში ნამდვილად არ უნდა თქვას, რომ ხელი ისე მოვაწერე, არ წამიკითხავს. ეს სასირცხვილო არ არის სატრაბახო. ძალიან ხშირად მინახავს სასამართლოში დაკითხული პირები, დაკითხული რა ახსნა განმარტებას ვინც აძლევს, ხანდახან მოპასუხე მხარეც, რომელიც აცხადებს, რომ იცით რა, მე ისე მოვაწერე ხელშეკრულებას ხელი, არც წამიკითხავს. ჩემი ბრალი რაშია? გაუცებული იყურება. არ არის ეს კანონი გასათვალისწინებენ და ამიტომაც არ ითვალისწინებენ. არ არის სწორი მოქმედება. პირველ რიგში, ესე იგი, ვალდებულება თუ აიღე ისე, რომ ხელი მოაწერე და არ წაგიკითხავს ხელშეკრულება, სამოქალაქო სამართლებრივი რისკი, ასეთ შემთხვევაში ხელმომწერ პირზე გადაზია დიახ პასუხი უნდა აგოს მან ამ რისკების გამო. შესაბამისად მეორე მხარესაც ორ წინადებით ვიტყვი და აღარ გავაგრძელებ. ძალიან ვრცელი თემაა თავდებობა. ბანკის თანამშრომელიც ვალდებულია აუხსნას თავდებობის ხელშეკრულებას რა სამართლებრივი შედეგები მოჰყვება. იმიტომ რომ ხშირად არაკეთილსინდისიერი თანამშრომლები ისეთ ხელშეკრულებებზე აწერინებენ ხელს ადამიანებს, გაუცნობიერებელ ადამიანებს, რომლებისთვისაც სულაც არ არის ცნობილი რა არის თავდებობის ხელშეკრულება. ანუ გარიგების მხარე, ორივე მხარე ივარაუდება, რომ ქმედების პრეზუმპცია, ქმედების არის კეთილსინდისიერება. ანუ ივარაუდება, რომ ორივე მხარე უნდა იყოს კეთილსინდისიერი. ანუ
თუ დაუდევრად მოაწერე ხელი არაკეთის სინდისიერებაა ესეც და თუ ვინმე მოგატყვილა ბანკის თანამშრომელმა ესეც არაკეთის სინდისიერებაა და კანონმდებლობი და საკანონმდებლო მე ძალიან ხშირად მიყვარს ხოლმე ამის თქმა რომ ნორმატიული აქტები ანუ კანონები გრძნობებს და ემოციებს არ შეიცავენ კანონები არის დაწერილი იმისთვის რომ ის შესრულდეს აუცილებლად და დაიცვას კეთილსინდისიერი ადამიანები დიდი მადლობა აი ორი მსმენელი გვიცდის მოусმინოთ ორივეს და შემდეგ გავცეთ პასუხი. გისმენთ ეთერში ბრძანდებით? ბრძანეთ. გამარჯობა ბატონო. ქალბატონ ხათუნასთან მქონდა ეს შეჭი. კი განაცვალე ქალბატონ ხათუნა გისმენთ. ისეთ რა არის, აი დღეს ტელევიზორში გაჟღერდა ესეთი ინფორმაცია და ვერაფრით ვერ გავიჯერე, ესე იგი, თქვა ადამიანმა იყიდა ნასყიდობის საფუძველზე რაღაც ფაქტი. ცხოვრობს ჩვეულებრივად, თუმცა ის ფაქტთან შიგნით არ კაქერაებული აქვს მნიშვნელობა არ აქვს და ვიღაცამ გაყალბების გზით მისი ფარტი რეესტრიდან შეისყიდა ყალბის აბუთები და შემდეგ გადაყიდა მალევე. ეხლა ნუ ამ კაცთან მივიდნენ და უთხრეს რომ შენი ეს ფარტი აღარა და გაუწე ესათა მე როგორ არა აღმოჩნდა რომ სახელმწიფო მე საჩუარი შეიტანა გააპროცესა და აღმოჩნდა რომ კი ბატონო თქვენგან მოხდა საბუთების გაყალბება და ვიღაცამ შეისყიდა. ეხლა კითხვა მაქვს ესეთი, მაგრამ ეს კაცი ფარტს ვერ იბნევს, იმიტომ რომ ვიღაც მესამე პირსაკ ნაყიდი თქვა პატიოსანი გზით. რამდენად ეს რეალურად გეჩემათ, რომ ვერ უნდა დაიბნოს ფარტი. ამ შემთხვევაში ვინ შეესწა პასუხიც იმან უნდა აგოს, ანუ რეესტრმა, ხო? ლაპარაკი იყო, რომ შეიძლება სახელმწიფო არ აგოს პასუხი და ეს ჩემთვის ნონსენსია, მაშინ ზოგიერთ სახელმწიფოს დაიხუროს. როგორ შეიძლება მე სადღაც ხოვდა ვიღაცები გასაგებია, გიპასუხა. მაპატეთ ქალბატონ ხათუნა მეორე კითხვასაც მოусმინოთ და გისმენთ ეთერში ბრძანდებით? მე ვარ ეთერში? დიახ, თქვენ ბრძანდებით. გამარჯობა, ქალბატონო მოგესალმებით. მე გახლავართ საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებული ანაბრე. გახლავართ მარტოხელა პენსიონერი, სამწუხაროდ ვერ ვახერხებ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ამ სასამართლოებზე სიარულს ემას ვერ ვახერხებდი. საფინანსო პოლიციიდან გადმომეცა დაზარალებულის სტატუსი. დიახ. მაინტერესებს რამე პერსპექტივა თუ არის ამ თანხის ამოღების ხო წარმოგიდგენიათ შეიძლება რაღაცა კაპიკებს ვაკოცდებით ფაქტობრივად დასამართლებლად მქონდა შეტანილი და ძალიან ნერვიულობ. დიდი მადლობა ბატონს. ჯერ დავიწყებ ჩვენი გადაცემის ფორმატიდან, ანუ მეორე კითხვიდან დავიწყებ. ქალბატონო ბრძანა რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქართველოს დაზარალებული ვარო. მე შიდა დოკუმენტაციას კონკრეტულ ამ кейსს არ ვიცნობ. თუმცა ზოგადად, როდესაც დაზარალებულია პირი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია არის გაკოტრებული, აბსოლუტური ბანკროტია, მას არაფერი არ გააჩნია. ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით ქალბატონო, მაგრამ მე ჩემთან სხვა ჩვენს კონსულტაციაზე მოვიდა რამოდენიმე ადამიანი და დავინტერესდი და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქართველოს როგორც წესდებაში ჩავიხედე, ასევე ჩავიხედე ვინ არის დამფუძნებელი. აღმოჩნდა რომ დამფუძნებელი არის ქალბატონი 100%-იანი ჭილობრივი მონაწილეობით, არც გვარი არ მახსოვს ახლა დასახელი. და მისი მეუღლეა, როგორც ვიცი, ის ბატონი, რომელიც არის დაკავებული, რომელიც უშუალოდ ახორციელებდა ამ თანხების მიღებას, ფიზიკური პირი. და მას როგორც ვიცი, ფულის გათეთრებას და ესეც მედიიდან ვიცი, რომ ფულის გათეთრებას ედავებენ და ასე შემდეგ. პირველ რიგში, ქალბატონო და ყველა მსმენელს და მაყურებელს მინდა ვუთხრა, ასეთ კომპანიასა როცა დებთ ხელშეკრულებას, მე ამ კომპანიას გამაუცა პირველ რიგში რამაც გამაუცა გასაგებია მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ კანონი ცალკე არსებობს და რეგულაციები ეროვნული ბანკი უწევს კონტროლს და მონიტორინგს ასეთ კომპანიებს თუმცა როდესაც კომპანიას თავის სახელზე 1 კვადრატული მეტრი არაა გაფორმებული უძრავი ქონება საქართველოში ანუ საწესდებო კაპიტალი არ აქვს ნული აქვს საწესდებო კაპიტალი არაფერი არ აქვს საწესდებო კაპიტალი ანუ საწესდებო კაპიტალი რას ნიშნავს ის არის მყარი გარანტია იმისათვის რომ როდესაც კრედიტორებს წარმოექმნებათ მოთხოვნები და უფლებები ამ საწესდებო კაპიტალმა უზრუნველყოს ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება. ასეთ ვითარებაში ასეთ ცარიელ-ტარიელ კომპანიასთან როცა დებთ ხელშეკრულებას შეგაქვთ თანხები პირველ რიგში რისკი აი მაშინ იქნა გაწეული. ახლა რა შეეხება ამოღების თვალსაზრისით თუ ამ კომპანიას ან მასთან დაკავშირებულ პირებს მე როგორც ვიცი მიმდინარეობს სისხლის სამართლის საქმე. სისხლის სამართლის საქმიდან გამომდინარე სისხლის სამართლის საქმე ვერ უზრუნველყოფს მოქალაქეების ქონებრივი უფლებებში აღდგენას. ერთხელ და სამუდამოდ მინდა განვმარტო, რომ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, რომელიც მოქმედებდა 2010 წლის ოქტომბრის თვემდე, მასში განსაზღვრული იყო სისხლის სამართალში
სარჩელის წარდგენა. ანუ ასეთ შემთხვევაში დაზარალებული მხარე იყო და მას შეეძლო სარჩელი შეეტანა იგივე ფორმატით. მაგრამ ჩვენს მოცემულობაში დღეს მოქმედი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ვერ უზრუნველყოფს დაზარალებული პირის, რომელიც არ არის სისხლის სამართლის პროცესის მონაწილე, მხარე. მონაწილე არის, მაგრამ მხარე არ არის. ნახეთ, სისხლის სამართალს აქვს ორი მხარე. მხოლოდ ბრალდების მხარე და დაცვის მხარე. დაზარალებული არის, მისი სტატუსი თუნდაც ის მხარე არ არის. ის ვერც ასაჩივრებს და შემაჯამებელ გადაწყვეტილებას, ვერც სარჩელს წარადგენს სისხლის სამართლის ფორმატის ნაწარმოებს საქმეში და ის ვალდებულია და ვალდებული კი არა, უფლებამოსილია და თუ მას ასეთი უფლებამოსილება აქვს და სურვილი, ვალდებულია სარჩელის წესით დაიცვას თავისი უფლებები. ანუ ამ თანხების დაკისრება შესაძლებელია მერე დელიქტიდან შეუძლია ასეთ კრედიტორს დაელოდოს სასამართლოს კანონიერ განაჩენს, გამამტყუნებელ განაჩენს. ამის შემდეგ სრულიად სახელმწიფო ბაჟის გადახდის გარეშე დელიქტისგან გამომდინარე სარჩელი აღძრას და დელიქტიდან გამომდინარე სარჩელს უფრო დაჩქარებული წესები აქვს და სხვა წესები აქვს ჩვეულებრივ საერთო წესს საერთო საფუძვლით აღძრულ სარჩელთან. ხათუნა ამ ადამიანებს უნდა თავიანთი თანხის დაბრუნება. აი როგორ წარმოგიდგენიათ ახლა თავიანთი თანხის დაბრუნება თუ პირს რომელმაც პასუხი უნდა აგოს მას არაფერი გააჩნია და კომპანიას რომელმაც პასუხი უნდა აგოს და ვისაც გადასცეს ეს თანხა მას არაფერი არ გააჩნია. მეორე მომენტი ასეთ შემთხვევაში თუ სისხლის სამართალში დადგება საკითხი რომ ქონება რომელიც ფიზიკურ პირზეა იმ ბატონზეა ვინც დაკავებულია როგორც ვიცი თუ დადგება დღის წესრიგში მაშინ უნდა ეს ქონება გადაფორმდეს კომპანიის სახელზე და დაიწყოს გადახდის უუნარობის საქმე. გაკოტრებისა და გადახდის უუნარობის საქმე, რაც კიდევ დამეთანხმდეს, რაც ნიშნავს. მთელი ცხოვრება ვერ იქნება ვერც ერთი სუბიექტი სულ ვალში და მთელი ცხოვრება ვერ იქნება რომელიმე სუბიექტი სულ მოთხოვნის უფლება. 10 წელი შეიძლება იყოს ასეთი. არა, ნახეთ როგორი სიტუაცია. გადახდის უუნარობა ემსახურება რას რომ რაღაცა დროს უნდა შეწყდეს ეს უფლებებიც და ეს მოთხოვნებიც და ეს ვალდებულებებიც. ანუ ამას ემსახურება. რაღაცა დროს რაღაც გააჩნია რა რეჟიმში იქნება კომპანია. ანუ გადახდის უუნარობაში იქნება, გაკოტრების თუ ამას კიდე ეს ძალიან ვრცელი თემაა და თუ გაკოტრებულია. ძალიან თუ გაკოტრებულია და არაფერი თუ არ აქვს და საერთოდ როდესაც აქტივები უпростоრად აქტივები პასივები აღემატება აქტივებს, ასეთ შემთხვევაში არის ხოლმე გადახდის უუნარობის შესახებ კანონის წესების ამოქმედება თუ კრედიტორებმა მიმართეს სასამართლოს. ასე რომ ქალბატონს ვერაფრით თუ არა, სანუგეშო მდგომარეობა ნამდვილად არ აქვს. ამ ქალბატონს არის ერთი იმედი, რომ თუ რაიმე ქონება არსებობს და ეს ქონება შესაძლებელია რომ გაიყიდოს, შეიძლება ამონაგებით თანხიდან დაკმაყოფილდეს კრედიტორი ასეთ შემთხვევაში. თუმცა აქვე გასათვალისწინებელია კრედიტორთა სიმრავლე რამდენია, ამოღებული ქონების რეალიზაციიდან მიღებული ღირებულება რამდენი იქნება და ასე შემდეგ. ასეთი ნიუანსები, რაც ვერ გვაძლევს დამშვიდების საფუძველს. ქალბატონ ხახნა, მეორე ბატონი რეესტრის შეცდა ადამიანთან. ასეთი შემთხვევები საუბედუროდ ძალიან ბევრია. და მე მახსოვს 1997 წლის 25 ნოემბერს, როდესაც მივიღეთ დღეს მოქმედი კოდექსი და ძალაში შევიდა, მის გარდამავალ დებულებებში ჩაიწერა, რომ ტექბიურ, ანუ მთლიანად კომპიუტერიზებული უნდა ყოფილიყოს, ერთიანი საჯარო რეესტრი უნდა შემდგარიყო და შედგა სახელმწიფოში ერთიანი საჯარო რეესტრი. ყოფილიყო კონტროლი აი ამ გაყალბებების წინააღმდეგ. კი, ერთიანი საჯარო რეესტრი სწორედ ამას ითვალისწინებდა, ამიტომ ახსენեմ ეს, რომ ჩვენს ქვეყანაში წარმოიდგინეთ და მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში არ არის ისეთი სერვისები, როგორიც ჩვენთან არის. რეესტრის მომსახურების თვალსაზრისით, უბრალოდ ასეთი შემთხვევები ძალიან მწუხვარო არის ხოლმე ხშირად. აგებს თუ არა სახელმწიფო პასუხს იმაზე, რაც დააშვა. აი გეტყვით რა მდგომარეობა. პრაქტიკაში არის მუხლები და ჩემი აზრით ასეთ შემთხვევაში უნდა ამუშავდეს პრაქტიკაში გვაქვს ჩვენ მკვდრად შობილი მუხლები. სხვადასხვა კოდექსებში. ანუ სამოქალაქო კოდექსში 992 მუხლით იწყება დელიქტური ვალდებულება. ანუ დელიქტი რას ნიშნავს? ვინც მათ საწინააღმდეგო უხეში გაუფრთხილებლობით, დაუდევრობით გამოიწვია ვინმეს ზიანი, ვინმეს ზარალში ჩააგდო ვინმე. ნუ ზარალის და ზიანის ცნებიც უკვე სხვადასხვა იურიდიული ტერმინოლოგიაში. შესაბამისად ამისა, სამოქალაქო კოდექსში არსებობს ასეთი მუხლი. თუ 1005 მუხლია. თუ სახელმწიფოს პასუხისმგებლობა სახელმწიფო საჯაროს მოსამსახურეთა მიერ მიყენებული ზიანისათვის
მე ჩემ 18 წლიან პრაქტიკაში ეს მუხლი ამუშავებული არ მინახავს. ჩათვალეთ რომ ეს მუხლი არა, არ უნდა იყოს ასე. თუ სახელმწიფოს თანამშრომელმა მე მომაყენა ზიანი ანუ ასეთ შემთხვევაში ეს არის დელიქტის თავშია, თქვენ წარმოიდგინეთ. 992 მუხლიდან იწყება დელიქტური ვალდებულებები. თუ ვიღაცამ, მაგალითად, ვიღაცის ძაღლმა დაკბინა ჩემი შვილი, ის პასუხს აგებს იმ ძაღლის ქმედებისათვის პატრონი. ძაღლს ხო ვერ დავსჯით? გასაგებია ცხოველს ვერ დავსჯით. და ასეთ შემთხვევაში თუ კი სახელმწიფო თანამდებობის პირმა პასუხისმგებლობა ეკისრება და იმას ევალება ეს კონტროლი და მან უკაცრავად და ვერ გააკონტროლა თავის დაუდებრობის, ანუ ხელში გაუფრთხილებლობის, ან ნებისმიერი კრიტერიუმისთვის, ამისთვის არსებობს სისხლის სამართალში თანამდებობრივი დანაშაული და ასეთ შემთხვევაში ასეთმა პირმა თანამდებობრივი დანაშაულიც, ანუ სისხლის სამართლებრივი წესითაც უნდა აგოს პასუხი და ზიანის ანაზღაურებაზე მან ქონებრივი პასუხისმგებლობაც უნდა დაეკისროს მას სახელმწიფო ორგანოებთან ერთად ბუნებრივია. მაგრამ მე კიდევ ვიმეორებ, ასეთ შემთხვევაში რატომღაც ჩვენს ქვეყანაში იმის კულტურა ჯერ ვერ არის და ეს ინსტრუმენტები, რომელიც ჩადებულია სამხატვრო კოდექსში, გამოუყენებელია. და ასეთ შემთხვევაში ზარალდებიან უბრალოდ აი ესე ჰაერში დატოვებული კითხვები რჩება იმ პატიოსან კეთილსინდისიერ შემთხვევაში მეც არა ვარ დაზღვეული და არც არავინ არა ვარ ასეთი არაკეთილსინდისიერი ადამიანებისგან დაზღვეული ძალიან ბევრი ასეთი გამოსავალი არის იმაში რომ კანონმა იკანონოს ამაშია გამოსავალი. ჩვენ არ გვაქვს ცუდი კანონები, არის რა თქმა უნდა ადამიანის უფლის შექმნილი ადამიანი ისეთ კანონებს ვერ დაწეს რომ იყოს სრულყოფილი. იმიტომ რომ თავად ადამიანები არა ვართ ახლა უფლამდე სრულყოფილები გასაგებია. აქედან გამომდინარე კანონები არის როგორც ცოცხალი ორგანიზმები ისე მათ ყოველ სოციალურ ეტაპზე რაღაც ადამიანების განვითარების პოლიტიკურ სოციალურ განვითარების ეტაპებზე ჭირდებათ განვითარება, ცვლილებები. გასაგებია ასეთ შემთხვევაში ჩემ კოლეგა პარლამენტარებს დიდი საქმე აქვს შეუძლიათ შეიტანონ ცვლილებები ასეთი პრობლემები არის თუმცა მეორე მხრივ თუ კი მესამე პირი კეთილსინდისიერია ვინ შეიძინა იმას არაფერი არ დაუშავებია ასეთ შემთხვევაში პინაზე სასწორის პინაზე დევს ორი კრიტერიუმი არაფერი არ დაუშავებია ერთმანეთისთვისაც კი და შუაში არიან ის თაღლითურის ჯგუფი რომელმაც ასე ვთქვათ სარგებელი მიიღო კეთილსინდისიერი შემძენისაგან ასევე კეთილსინდისიერი მესაკურთხრის ხარჯზე სულ არ ეკუთვნოდა მას ქონება მან მიიღო რაღაც თანხა ამ ქონებაში მაგრამ ასეთ ვითარებაში მე მგონია რომ უნდა იქნეს ჩამოყალიბებული პრაქტიკა დღემდე სასამართლო პრაქტიკა ასეთია ჩამოყალიბებული რომ კეთილსინდისიერი შემძენის ინტერესები არის დაცული ხოლო მესაკუთრე როგორც დაზარალებული ისეა ხოლმე სისხლის სამართლის საქმეში და მას შეუძლია სარჩელი აღძრას. ანუ ორივე დაზარალებული ვერ იქნება. ხო, ფაქტია. ლოგიკა არ არის, ხო? შემძენი და უძრავი ქონების მესაკუთრე ვერ იქნება ორივე დაზარალებული დამეთანხმეთ, იმიტომ რომ დაზარალებული სახელმწიფოს თუ მესაკუთრე მესამე პირმა რომელმაც შეიძინა ეს ქონება და მას განვიხილავთ კეთილსინდისიერ შემძენად ის ბუნებრივია ვერ იქნება დაზარალებული. დაზარალებულია მესაკუთრე რომელმაც მისი ნებისგან დამოუკიდებლად დაკარგა საკუთრება იმ ქონებაზე რომელიც მას გააჩნდა მისი შეძენილი იმედია სასამართლო პრაქტიკა ერთხელ მაინც შეიცვლება ბატონის სასარგებლოდ. იცით რა, აქ ძალიან ბევრი ნიუანსია განსასაზღვრი. კეთილსინდისიერების პრინციპი არის შეფასებითი დამეთანხმეთ და რამდენად არის ხოლმე მესამე პირი კეთილსინდისიერი ეს უკვე მოხერხებულობაზეა დამოკიდებული იმ ხარისა, ვინც ამას ამტკიცებს, რომ არაკეთილსინდისიერია მესამე პირი, ანუ შემძენი. ანუ აქეთ შემთხვევაში მტკიცების ტვირთი გადადის ხოლმე მესაკუთრეზე, რომელიც ამტკიცებს, რომ მესამე პირი, რომელმაც შეიძინა, მან იცოდა, უნდა ევარაუდა და ასე შემდეგ. ამ მტკიცების ტვირთი ვინაიდან მოსარჩელეზეა ხოლმე, მესაკუთრებს ვაფრთხილებ დაცვა განახორციელეთ სწორად, მიზანმიმართულად და დროულად. მოსამზადებელ ეტაპზე წარადგინეთ ყველა ის მტკიცებულება, რის წარდგენასაც აპირებთ, თუ ვერ მოიპოვეთ ის მტკიცებულებები, დაიხმარეთ სასამართლო და დააყენეთ შუამდგომლობები, რომ სასამართლო დაგეხმაროთ ასეთი მტკიცებულებების მოპოვებაში და თქვენი დაცვა
ასე ვთქვათ, წარმატებით და პერსპექტიულად აწარმოეთ ისე, რომ დაამტკიცოთ, რასაც სასამართლოს დაუმტკიცოთ ის, რის გამოც მე იმ სამართლებრივ შედეგზე გინდათ ხოლმე გასვლა. ქალბატონ ხათუნა ზარი გვაქვს ეთერში და ბავშვებსაც უნდა დაუთმოთ ცოტა ხან დრო. 5 წუთი ხა დაგვრჩა და ქალბატონო მოკლედ თქვენი კითხვა თუ შეიძლება. გისმენთ? ალო? ალო? გისმენთ ქალბატონო თქვენი კითხვით? გისმენთ ქალბატონო? მე ვარ ეთერში? დიახ, თქვენ ბრძანდებით. მივესალმებით თქვენ სტუმარს და ქალბატონოია, ერთი ასეთი თხოვნა მაქვს. ახლო მომავალში თუ შესაძლებელი იქნება მოიწვიოთ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ელიტ ელექტრონიკის ხელმძღვანელი. მას ეს პასუხი მომხმარებლებს რამდენად სრულდება საგარანტიო ბარათში მოცემული პირობები. ძალიან გთხოვდით და დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო, არ ვიცოდი რომ ასეთი პრობლემებიც იყო, თუმცა დიდი მადლობა ჩემ სტუდენტებს გადავცემ შეკითხვისთვის. კითხვა გისმენთ? ბატონი შემოიჭრა, გისმენთ ბატონო, გისმენთ? გამარჯობათ. ეხლა მე პირველი ასეთი ის მაქვს, ჩემზე ვიღაც მამაკაცი იყო, რომელმაც ახსენა, რომ ესე იგი მესამე პირმა კეთილშენდისერვა, როგორც კეთილშენდისერი იყო და შეიძინა. ასეთი შემთხვევა პირადად მე მაქვს ჩემს ცხოვრებაში, ანუ ჩვენი კორპუსის მიწის დაკვეთი გააერთიანეს ჩვენთან შეუთანხმებლად, კორპუსის მობინადრეებთან შეუთანხმებლად სხვა კორპუსების მიწის დაკვეთთან და შემდეგ ეს გაერთიანებული ნაკვეთი დაახადახეს. გამიგებ? ანუ ჩემ ქონებას ჩემს ხელმოწერის გარეშე ვიღაცამ დაადოხადახა. ეხლა სარჩელი გვაქვს შეტანილი სასამართლოში და წელავენ ამ საქმეს და ეს გააკეთა ახვლედიანმა უგულავას მოადგინემ თავის დროზე ვიშა იყო ჩარეული ეხლა. ანუ სახელმწიფო ბატონო. ეხლა არ ეთხოვა ამდენს იმ პოლიტიკას, მაგრამ ეხლა კიდე ეს რაღაცა უნდა გთხოვოთ. რა გეთახმებით ახლა ესეთ ვარაუდების გამოთქმაზე? აცია ქალბატონო შეტანილია სარჩელი გიპასუხოთ გეტყვით რაღაცა ხიევე გიგაური მოსამართლეთ რა ესა აფსიაური თორფსტე კი ბატონო ეხლა სხვა შეკითხვა მაქვს ხელშეკრულების დადების მომენტი როცა მიდიხარ სესხის აზაღებად ხელშეკრულება არის 150 გვერდიანი გოლ და ზოგი 200 გვერდიანი დაწვრილი შრიფტით დაწვრილი შრიფტით რო ვერ წაიკითხოთ კარგად ხო, შეიძლება ხოდა. ეხლა ეს დაჟე იქარა, იქ უნდა იკითხო მეორე დინამდრო, გულდასმით წაიკითხო, გამოიტანო აზრი, გე? აი რაც ვიკეთებენ და. არ შეიძლება ეს, მე არ ვიცი, ვიცი საქმეა რომ გაამართი უნდა ძალიან მოკლედ არსებითად იყოს ერთ გვერდზე ყველაფერი ჩამოწერილი. ასე არ შეიძლება. ამიტომ მე ხდება ეს რომ ხელი მოვაწერე და მომატყუეს, რა. გიპასუხა. კი ბატონო, მაგრამ თუ გააპროტესტებთ ქალბატონო ხათუნა რა შეცვლის ბანკი ხელშეკრულებას თუ რას იზამთ? შეცვლის უბრალოდ მე მინდა სმენელისა და მაყურებლისათვის თქვა, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე არსებობს ამის პრაქტიკა, ამ წვრილი შრიფტთან დაკავშირებით, რომ წვრილი შრიფტით თუ ახმადი უნდა იყოს ხელშეკრულება და იმიტომ არ უნდა იყოს ეს ხრიკი არ უნდა იყოს გამოყენებული, რომ რაც შეიძლება რვიანი შრიფტით იყოს კი ბატონო. იცის რა არა 12-იანით მაგალითად. რვიანი შრიფტით არის და კიდევ უფრო წვრილი შრიფტით არის ხოლმე დაბეჭდილი 5-იანი, 6-იანი შრიფტით არის ხოლმე დაბეჭდილი ხელშეკრულება. თურქეთის ეკონომია რასაკოლა უჭირს ბანკებს და არა, ეს ამას უკვე არსებობს სასამართლო პრაქტიკა, რომ შრიფტი უნდა იყოს წასაკითხი ახმადი იმ ხარისათვის. ეხლა რაც შეეხება მამუკახვლედიანმა გააკეთაო ჩვენი წითელი ხაზების მოგეხსენებათ რომ საბჭოთა კავშირის დროს მიწა იყო მხოლოდ სახელმწიფოს საკუთრება და როდესაც დამოუკიდებელი საქართველოს სინამდვილეში დადგა ბინების პრივატიზების საკითხი კორპუსებს მიწის ნაკვეთები საკუთრებაში არ ჰქონდათ. დიახ. მერე დაერექა. იმისა რომ 97 ხო საბინაო კოდექსმა ეს ვერ მოაწესრიგა რა თქმა უნდა, გაუქმდა 97-25 ნომერს, ამოქმედა ახალი სამოქალაქო კოდექსი, რომელიც 208-232 მუხლები ითვალისწინებდა მრავალბინიან სახლებში ბინათმესაკუთრეთა უფლებების ურთიერთობის მომწესრიგებელ ნორმებს. თუმცა ამაშიც იყო შეტანილი მიწის ნაკვეთის თაობაზე, მაგრამ ვიდრე 2007 წლის ივლისში არ მიიღო პარლამენტმა ახალი კანონი ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობების შესახებ, მანამ საშუალება არ იყო ასე კარგად სწორად დარეგულირებულიყო იმ მიწის ნაკვეთების დარეგისტრირების საკითხი, რომელიც კორპუსის გარშემო და მიმდებარედ არსებობს. თუმცა აქაც ძალიან ბევრი ხარვეზია და ძალიან ბევრი მე თვითონაც მაქვს რამდენიმე кейსი ასეთი, როდესაც არასწორად იქნა დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთები და თქვენ წარმოიდგინეთ, შიდა გზებიც კი იქნა შეყვანილი ამ მიწის ანუ კორპუსის
ბინადრის საკუთრება ამხანაგობა საკუთრებაში დაურეგისტრირდა კორპუსის ქვეშ მდებარე მიწა, იმის მიმდებარედ მდებარე მიწის ნაკვეთები და თქვენ წარმოიდგინეთ შიდა მეორე ხარისხის მეორადი გზებიც კი. შესაბამისად ამისა, ასეთ შემთხვევაში სარჩელი გასაგებია შეიძლება გასაჩივრდეს და შეიძლება გაიწელოს, თუმცა ერთადერთი გზა ამ რეგისტრაციის გაუქმების არის მხოლოდ სასარჩელო წარმოების გზით და დაელოდეთ მე რა რომ ყადაღადეს უნდა გაასაჩივროთ სასამართლოს მეშვეობით. დიდი მადლობა, ძალიან დიდ ბოდიშს უხდით ჩემ სტუდენტებს, მატყობინებენ რომ ამოიწურა ჩვენი დრო და მათთვის შეკითხვის უფლება აღარ დაგვრჩა. ლელა დევდარიანი, მარიამ ჭუმბურიძე იყვნენ ჩვენი გადაცემის თანაწამყვანები, ქალბატონი ხათუნა გრიგალაშვილი, ადვოკატი კი იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც თქვენ შეკითხვას პასუხობდა მთელი საათის განმავლობაში. დიდი მადლობა, კარგად გრძანდებოდეთ. კარგად. დაიცავით თქვენი უფლებები. ტალღაზე 102 და 4 ყოველ სამშაბათს 3-დან 4-მდე.